დარბის იქიდან და ამის კატავი აქ თან რა დავალზე მოდის. მიშას სახე, მეტი არაფერი არ არის. ეს ამიტომა შესაძლებელი თუ არა. ამ კაცს სიგრძე და სიგანი არ აკლია. ცოტა ალბათ ტვინი აკლია და ქვეყანა რა დღეშია ჩავარდნილი, ამაზე ვლაპარაკობ ჩვენ და ამიტომა რასაც თქვენ ლაპარაკობთ. კუფში აყვანილი იცის ყველა. ძალიან კარგი. ახლა მე ერთი რაღაცის თქმა. ამ საქმეში არაფერი არ მოგვიტანა ჩვენ კარგი. ჩემი ოჯახის წევრები 15 წელიწადია რუსეთში არიან. ხო და მენატრება შვილიშვილები და შვილი. მინდა რომ ისეთი ცხოვრება იყოს, დასაქმება იყოს, რომ ეს ჩემი ბაღნები ჩამოვიდნენ ოჯახში. ერთი ორჯერ გაფრთხილებები იყო. პირადად ცოცხალი კაცი მოვიდა და მითხრა რომ ძალიან კარგად ხარ და ეგ რომ ანძა არის. ტელევიზიის ანდე ჩემი ზოში დგა. და მაგალითად დამემუქრე რომ მე თქვენი კარგად ხარ და დაანებე თავი მაგას წაგართმენ და რაც და რაც. წამართმენ და ხომ არ წეიყვნენ კაცო. ბიჭი გაგზანილი მყავს თურქეთში შამუშაო. 14 წლის ორი თვე არ მინახია. იმ საკაშვილის შვილები ყავს. მის ხელვანი შვილები გაგზანილი გვყავს დედებს. ვამუშავებთ, მის შვილს გუშვებს გემეტებს, რომ გაგვიყიდა ყველაფერი, რომ გაგვიყიდა ყველაფერი საქართველოში რამე არ დაგვიტია გუყიდველი. ჩვენ დავრჩით ერთით ბერდედაბერი გასაყიდი ჩვენც გავყიდოს. მისი შვილიც გააგზავნოს იმ თურქეთში ამუშავოს რა ფერია. განწყობა არის საუკეთესო, ხალხს დიდი მზაობა აქვს, დიდი სერიოზული ცვლილებების განხორციელებისათვის და დღეს მე დავინახე ის მზაობა, რომ სოფელ ლეღვა მზად არის არჩევნების მოსაგებად.